საქართველოს რკინიგზის სატვირთო გადაზიდვების მაჩვენებელი რეკორდულად იზრდება. 2025 წლის იანვარში კომპანიამ წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 14%-ით მეტი ტონა ტვირთი გადაზიდა. 30%-ით გაიზარდა საქართველოს რკინიგზის შემოსავალი სატვირთო, ხოლო 37%-ით საკონტეინერო გადაზიდვებიდან. ნავთობპროდუქტების გადაზიდვების მაჩვენებელი გაიზარდა 21%-ით, ქიმიკატების 35%-ით, ხოლო მშრალი ტვირთის 70%-ით. საქართველოს რკინიგზაში სატვირთო გადაზიდვების მიმართულებით მნიშვნელოვანი პოზიტიური მაჩვენებლები ფიქსირდება. ბოლო 10 წლის პერიოდის დინამიკაში 2025 წლის იანვრის თვე საუკეთესო შედეგებით გამოირჩევა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით გაზრდილია ნავთობპროდუქტების, ქიმიკატების და მშრალი ტვირთების გადაზიდვების მაჩვენებელი. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 30%-ით გაზრდილია სატვირთო გადაზიდვებიდან მიღებული შემოსავალი. მათ შორის 37%-ით გაზრდილია საკონტეინერო გადაზიდვებიდან მიღებული შემოსავალი.